გორბის კვლევის შედეგები მმართველ გუნდს კიდევ ერთხელ არწმუნებს იმაში, რომ ქართულ ოცნებას და კახა კალაძეს თვითმმართველობის არჩევნებზე კონკურენტი პრაქტიკულად არ ჰყავთ. უფრო მეტს კვლევის პოლიტიკურ შეფასებებზე მეგი ნარსავიძე გვეტყვის, ის გვიერთდება პირდაპირ ეთერში. ქართული ოცნების რეიტინგი იზრდება სწორედ იმ სწორი ნაბიჯებიდან გამომდინარე, რომელსაც მმართველი გუნდი დგამს. ასეთი არის სახელისუფლებო გუნდის შეფასება გორბის კვლევასთან დაკავშირებით, აცხადებენ, რომ ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ ქართველი ხალხის ინტერესების გათვალისწინებით სწორედ ქართული ოცნება მოქმედებს, რაც გულისხმობს ეროვნული ღირებულებების დაცვას, სახელმწიფო ინტერესების დაცვას, ასევე სუვერენიტეტის გაძლიერებას და პრაგმატული მშვიდობაზე ორიენტირებული პოლიტიკის გატარებას. სახელისუფლებო გუნდში აცხადებენ, რომ ეს მონაცემი კიდევ უფრო გაიზრდება, რადგან ქართული ოცნება განაგრძობს ხალხის ინტერესების გათვალისწინებით მუშაობას. გორბი არის მაღალრეიტინგული კვლევითი ორგანიზაცია, რომლის გამოქვეყნებული წინასწარი მონაცემები არჩევნების დროს თითქმის დასტურდება. შესაბამისად, რა თქმა უნდა, მოხარული ვართ იმ ციფრებით, რომელიც ქართულ ოცნებას მიანიჭა ხალხმა, გამოკითხულმა მოქალაქეებმა. ქართული ოცნების რეიტინგი მნიშვნელოვნად არის გაზრდილი, რაც რა თქმა უნდა განპირობებული არის ბოლოდროინდელი პროცესებიდან გამომდინარე, დაწყებული ომის თავიდან აცილების პოლიტიკა, გაგრძელებული ადგილობრივი გლობალური ომის პარტიის წარმომადგენლებისგან ქვეყნის ხსნა და ის უსაფრთხოების საკითხები, რომელიც ალბათ ნებისმიერი მოქალაქისთვის მნიშვნელოვანია, ამის ავანგარდში დგას ქართული ოცნება. ამავდროულად პოზიტიური არის ის ცვლილებები, რომელიც თუნდაც სხვადასხვა ინსტიტუციის ნდობასთან მიმართებით არის. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი არის ის ფაქტი, რომ ძალოვანი უწყებების მიმართ გაზრდილია ნდობა, მათ შორის პოლიციის მიმართ. აღსანიშნავი არის ეკონომიკური მოლოდინები, მოქალაქეებს აქვთ პოზიტიური ეკონომიკური მოლოდინები, რაც უსაფუძვლო არ არის. საზოგადოების მხრიდან გაზრდილი ნდობა ქართული ოცნებისადმი არის ზუსტი სიგნალი, რომ ჩვენი ხალხი, მოსახლეობა ხედავს და აფასებს ქართული ოცნების როგორც ეროვნული და პასუხისმგებლიანი პოლიტიკური გუნდის მუშაობას, რომელიც ყოველდღიურად ზრუნავს იმაზე, რომ ჩვენს ქვეყანაში კეთილდღეობა, მშვიდობა და სტაბილურობა იყოს შეუქცევადი და სწორედ ამითი არის განპირობებული, რომ თუნდაც ბოლო ორ თვეში შთამბეჭდავად არის გაზრდილი ნდობა და ნდობის ეს ხარისხი, დარწმუნებული ვარ, 4 ოქტომბრისათვის კიდევ უფრო გასუფილი იქნება. გორბის კვლევა 11-20 აგვისტოს პერიოდში ჩატარდა. ქართული ოცნების რეიტინგი 65.19%-ია. წინა გამოკითხვის შემდეგ მმართველი გუნდის რეიტინგი თითქმის 10%-ითაა გაზრდილი. პირდაპირ ეთერში მეგი ნარსავიძე საუბრობდა.